პირველში მინდა მიულოცო ახალ გუბერნატორს ეს თანამდებობა, ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა. თემას მინდა უსურო წარმატებები, მინდა აღნიშნო რომ ეს სამი წელი რომელიც მე გავატარე როგორც ამ რანგში ანუ გუბერნატორის რანგში ეს იყო ნამდვილად ჩემთვის დასამახსოვრებელი, ძალიან ბევრი რამე გაკეთდა ამ რეგიონში. მინდა აღნიშნო ის მნიშვნელოვანი პროექტები, პარლამენტი, ბაგრატის ტაძარი და ეს არის ნაწილი პროექტებისა, რომელიც დასრულდა. ჩემი აზრით ეს იყო ერთ-ერთი წარმატებული, ასე ვთქვათ, პერიოდი ამ რეგიონის განვითარების ცხოვრებაში. მე მინდა აღნიშნო, რომ ასევე ახალ გუბერნატორს არ ძალიან კარგი ხედვები ამ რეგიონის განვითარების, დარწმუნებული ვარ, ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ის პროექტები, რომელიც ჯერ კიდევ დასრულებული არ არის, ბოლომდე მივიდეს და რაც ყველაზე მთავარია, მოსახლეობას ის პრობლემები, რომელიც აწუხებს, რომელიც ჩვენ შეძლებთ გადაგვეწყვიტა, ეს პრობლემები იქნება მომავალში გადაწყვეტილი. ასევე მე მინდა აღნიშნო აქვე, რომ ბევრი მითქმა არის საზოგადოებაში და მე ვიცი ქუთაისელების, არამხოლოდ ქუთაისელების, რეგიონის მოსახლეობის განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტის გადატანა ქუთაისიდან უკვე ისევ თბილისში, ეს ჩემი აზრით არ არის სწორი გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება ძალიან რთულად იქნება მისაღები, იმიტომ რომ საზოგადოება იმერეთის მოსახლეობა, სრულიად იმერეთი და ქუთაისი განსაკუთრებით ამ აზრს ხარც არ უჭერს. ასე რომ მინდა ყველას მიულოცო ქუთაისელებს პარლამენტის აღდგმას, საპარლამენტო ცხოვრების დაწყება. ეს არის ეპოქალური გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს ეკუთვნის. მას მინდა პირველ რიგში ამ ყველაფრის დიდი მადლობა გადავხადო. დარწმუნებული ვარ, ქუთაისის მოსახლეობა, იმერეთის რეგიონის მოსახლეობა ამ ყველაფრისგან უკეთეს მომავალს მიიღებს. მე აღნიშნე თქვენთან საუბრისას, მე ვარ იმ გუნდის ნაწილი, რომელმაც შეძლო და პარლამენტი გადმოეტანა ქუთაისში, მე ვარ იმ გუნდის ნაწილი, რომელმაც შეძლო და ეშენებინა და გადმიიღო ეს გადაწყვეტილება, ეპოქალური გადაწყვეტილება, რომელიც ბაგრატის ტაძრის აღდგენას უკავშირდებოდა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ტურისტული პროექტი, რომელიც განხორციელდა ამ გუნდის მიერ და მე ვჩები ამ გუნდში და ვიქნები ამ გუნდის არა აღნიშნულობა რა პოზიციიდან, ამ გუნდის ერთგული, ანუ ამ პრინციპების ერთგული, რომელიც ამ გუნდს გააჩნია და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის კიდევ ერთხელ ვიძახი პირველ ეტაპზე, რომ ქუთაისში დარჩეს პარლამენტი. ახალ გუბერნატორთან თუ ქონდათ ბატონობაში შეხვედრა და კონკრეტული კონსულტაცია? ახალ გუბერნატორს აქ ძალიან საინტერესო ხედვები ამ რეგიონის განვითარებასთან დაკავშირებით. მე მას გაუწოდდე დახმარების ხელი და შევპირდი ყველა იმ საკითხში, რომელიც მისთვის იქნება საინტერესო, დავეხმარებით და ის გუნდი, რომელიც მასთან ერთად რჩება სამუშაოდ, ეს არის ის გუნდი პროფესიონალების, მაღალ პროფესიონალების გუნდი, როგორც რეგიონებში, რაიონებში, ასევე ქუთაისში, რომელიც შეძლებს დარწმუნებული ვარ მასთან ერთად მომავალში უფრო მეტის გაკეთებას, ვიდრე ჩვენ შევწევით. Сура мерме цутис წინ შევხვდით ახალ გუბერნატორს, ეს იყო ჩვენი პროტოკოლის მიხედვით, როგორც უნდა ყოფილიყო შეხვედრა. მან თქვა, რომ აუცილებელია ყველა სამსახურის უფროსთან გაიაროს ცალკე შეხვედრები, გაეცნოს ჩვენს მუშაობას, რესურსებსაც ალბათ. თავისუფალ სტრუქტურულ ცვლილებებზე ან საკადრო ცვლილებებზე ჯერ არ ყოფილა ლაპარაკი და ლოგიკურადაც არ მიმეჩნია, მას ალბათ არც თავის მონახაზი, რაც ტრანსპარენტული არ ყოფილა ცოტისთვის. ეს ალბათ გამოჩნდება რამდენიმე დღეში. მადლობა მოუხადეთ ძველ გუბერნატორს ყველამ ერთად გაწეული მუშაობისთვის და ამ პერიოდისთვის. და ასევე წარმატებული ისურვეთ ახალს და ალბათ ჩამოყალიბდებით ყველაფერზე მასთან ერთად. კონსკი ბატონი ვახტანგ ბალავაძე გადაწყვეტს ჟურნალისტებთან ეს შეხვედრას, რაც დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტი სიხშირით იქნება და ალბათ ძალიან მალე გაიარათება კონსულტაციები ვიცე-გუბერნატორთან ან თანამდებობის პირებთან. ამ პერიოდში, როცა მე თქვენთან ვსაუბრობ, ზუსტად ეს პროცესი მიმდინარეობს გუბერნიაში და ალბათ გაგრძელდება მთელი დღის მანძილზე. არამარტო ვიცე-გუბერნატორებთან, კიდევ ვთქვი, რომ სამსახურის უფროსებთანაც ის აპირებს ცალკე თემებით გავა